საგვარეულო კავშირის ორგანიზების სტეფან წმინდაში 300 არაგველის ხატი ჩააბრძანეს. ხატი, რომლის შექმნის იდეაც ბურდულების გვარში დაიბადა, წელიწად ნახევრის განმავლობაში იწერებოდა. უწმინდესის ლოცვა კურთხევით მომლოცველებმა 300 არაგველის ხატი მლეთის წმინდა ლომისის სახელობის ტაძრიდან ყაზბეგის რაიონში ჩააბრძანეს. ხატი დაბრძანებასთან ერთად ყაზბეგის ეკლესიაში საზეიმო წირვა ლოცვა აღევლინა. ხატი დარიალის ხეობის მონასტერში სამი კვირის განმავლობაში დარჩება, შემდეგ კვლავ მლეთაში დაბრუნდება. მომლოცველთა სურვილით და ლოცვა კურთხევით 300 არაგველის ხატი მთელ საქართველოს მოივლის. Sana mülteşi tabzan der bu adam. Mülteşi bir ekle bu kere hepsi robunda. Suriyeli kaguç der o kopili. O hadi çalım sana bu mülteşi. Suriyeli rukuruz kaçta benim o bir fikret yok. Olazı kargı ikne bu da mahpaşı çağım yok canlı da mahpaşı da. Kadı sarı bir kere yani. Agulo saven halk sat. Agulo saven sakartolu sat. Da haruveli bu şöyle saması yaragülis. Sibaruli. Şöyle sakartolu sibarmış. Mesela da gülsün de daha harika, çabuk atıyor yani.